ლოტოს მოყვარულნო, კიდევ ერთი საღამო, კიდევ ერთი საინტერესო, ლამაზი, ცხელი, თბილი, გრილი, წვიმი აინც იყო დღეს ალაგ-ალაგ, მაგრამ არა უშავს, მოკლედ საღამო 19 საათი და 45 წუთი და ჩვენ ვიწყებთ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე მორიგ გათამაშებას, ვულოცავთ საქართველოს ხელბურთელთა ნაკრებს მეორე ზედიზედ ევროპაზე გასვლას. იუჰუ! საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით გილოცავთ წარმატებები ევროპაზე, ბიჭებო. და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით უკეთესი ფაქტი რაღა უნდა იყოს. ვიწყებთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2391 ტირაჟს, 129 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 10 000 ლარზე ასულა ჩვენი მეორე კატეგორია, ყოჩაღ მეორე კატეგორიასაც. აბა წავიდა 3 2 1, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ნახოთ რა მოხდება. აბა ლოთოტრონ გინდა ევროპაზე გასვლა? ხო და ამოვაგდე ოქროს ბურთი ახლა აუცილებლად. მოკლედ ხუთი აუცილებელი ბურთი, როგორც ყოველთვის, ყოველ დღე, ყოველ საღამოს უკვე 2391 და ამ ხუთში სადღაც შუალედში ოქროს ბურთიც გვინდა დღეს. გვინდა დღეს, ჩვენ გვინდა, ვა, ბიჭოს. პირველმა ბურთმა არ დააყოვნა და ჩამოგორდა 34. პირველი ბურთი უკვე გვაქვს, მეორე გვაქვს, მეორე ბურთის ჯერია და აბა ვნახოთ მეორე ბურთი რა იქნება. ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი, ლოტოტრონ. რა ბურთია? 28. იმედია 34-თან ერთად 28-ც არის თქვენთან ბილეთებში შემოხაზული, სადაც არ უნდა იყიდოთ, ჯიხურებს, სერვის ცენტრებსა თუ დიდ სავაჭრო ცენტრებსა და ასევე მარკეტებში. 24. 24. მესამე ბურთი არის 24. პრინციპულობა გამოიჩინა ლოტოტრონმა და მესამე ბურთი ოქროს ბურთი არ ამოაგდო და 24-იანი ჩამოაგო რა. ვნახოთ აბა მეოთხე ბურთი რა იქნება 24-ს, რა ბურთი მოუგორდება გვერდით და უკვე დავინახე, დავინახე, დაგინახე, დაგინახე. რვიანი არის მეოთხე ბურთი და აი ახლა აბა რა ლოტოტრონ დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვიქნებით? კიო ასე მითხრა. და 15 ჩამოაგორა. ბოლო ბურთი 2391 ტირაჟი, საბოლოო კომბინაცია ასე გამოიყურება და გადავიმეოროთ ყველამ ერთად წავიდა 34, 28, 24, 8 და 15. 34, 28, 24, 8 და 15. შედეგების მოლოდინი როდესაც მოდის, რა ხდება ხოლმე? დიახ, დიახ, გაცნობთ, რომ ჩვენი YouTube არხი უნდა გამოიწერო და ასევე loto.g მეგობრებო, გელოდებათ loto.g, ხვალ პარასკევია, ორი ლოტოს ამბავია, იქ 1,900,000 ლარზე მეტი და ცოტაც და 2 მილიონს მიუკაკუნებს, ჩვენთან 129 000 ლარზე მეტია და სწორედ loto.g იმ უამრავ გართობასთან ერთად, რაც ყველაფერით არ მომგებიანია, გეუბნებათ, რომ შეგიძლიათ ონლაინ იყიდოთ ბილეთებიო. რა ხდება შედეგებზე? 797 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 373 ლარი სწორედ მას ერგო, ვინც ერთადერთი იყო დღეს მესამე კატეგორიაში. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ დღეს. მე სულ რამოდენიმე დღით გემშვიდობებით და ყველას მოგებას გისურვებთ. აბა დროებით.